სახელით მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა უფლის მიერ საყვარელონც მანო და დანო მოგეხსენებათ რომ დიდი მარხვა არის სინანულის მარხვა და დღევანდელ დღესაც არის სინანულის გამოხატულება როცა დღევანდელ დღეს არის წმინდა მარიამ მეგვიპტელის ხსენების დღე ღირსი დედა მარიამ ეგვიპტელის ღვაწლი ყოველი მორწმუნეთასთვის ჭეშმარიტი ცხოვრების საოცარი მაგალითია. უპირველესად იგი გვასწავლის, თუ როგორ შეიძლება ადგენა დაცემული ადამიანისა, რომელსაც უწევს ბრძოლა ხორციელ ნებებთან. წმინდა მარიამ ეგვიპტელის შესახებ ცნობები წმინდა მამა ზოსიმე პალესტინელმა შემოინახა. იგი წმინდა მარიამ მეგვიპტელს იორდანის უდაბნოში შეხვდა, სადაც შეიწყო მისი თავგადასავალი. მარიამ მეგვიპტელი დაიბადა მე-5 საუკუნის შუა წლებში ალექსანდრიაში. 12 წლის ასაკში გაიქცა სახლიდან და 17 წლის განმავლობაში ცხოვრობდა უღირსად. მეძავი იყო. ერთხელაც მოეხლოებული ვარცხამაღლების დღესასწაულზე ერუსალიმში გემით უამრავი ადამიანი მიდიოდა, რათა თაყვანი ეცა ცხოვრისყოფელი ჯვრისათვის. მარიამ მეგვიპტელიც მათთან ერთად გაემგზავრა, რათა გემზე ყოფი ახალგაზრდები ესტუნებინა. როცა ხალხი გემიდან გადმოვიდა და იმ ტაძარს მიაშურა, სადაც ჯვარი იყო ამაღლებული, მოხდა ასეთი სასწაული. ხალხი შედიოდა ეკლესიაში, მარიამ მეგვიპტელისა უხილავი ძალა ტაძარში არ უშვებდა. სწორედ ამ დროს იგრძნო თავისი დანაშაული, მიეცა სინანულს, განსა ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის დედის შესთხოვა შეეშვა ტაძარში. რათა იმ ჯვრის ხილვის ღირსი გამხდარიყო, რომელსაც აწამეს მაცხოვარი და აღუთქვა, ცოდვას აღარაზოსეს ჩავიდენო და მართლა სრულიად თავისუფლად შევიდა ტაძარში. თის განგებით ახალგაზრდობაში უღირსი ცხოვრები ქალი სასწაულებრივად მოექცა ტაძრიდან გამოსული წმიდა უდაბნოში 47 წელიც იცხოვრა სინანულში და მარხვაში და სრულიად განწმედილი მიიცვალა. გამგვატკიცოს წმინდა მარიამ მეგვიპტელმა თავისი მაგალითი ჩვენ სრულიად ცხოვრებაში. ამინ. მართალი სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი ბრძანებს, ვინ არისო ჭეშმარიტი ქრისტიანიო? ჭეშმარიტი ქრისტიანი ის, ვინც ნათლისღებისას გულწრფელად აღიარა ღვთისა და ანგელოზის წინაშე, რომ განეშორებოდა ეშმაკს და მის ყოველგარ საეშმაკო საქმეს და პირობა დადო ღვთის წინაშე, რომ ემსახურება იესოს, ქრისტეს და აღასრულებს მის ყველა მცნებას. და ამგვარად ღირსი გახდა ღვთის უხილავ მართთან საიდუმლო ზიარებისა და სულიერად შეეგრძნები, ანუ სულით იგრძნო, რომ მიიღო ის, როგორც კი ვინმე ღვთის მას იღებს, მაშინე უარს ამბობს ხორციელ მისწრაფებაზე. აღარ იზიდავს სამქერკივლი გულისქმები და ღვთის მადლით უგრძნობი ხდება მათ მიმართ, ანუ ტარია მათვის შედეგად. შედეგად სიხარულითა და დიდი მონდომებით აღასრულებს ღვთის ცნებებს. მისულს აღარ იზიდავს ხორციელის გულისქმები, სიხარბე, პატივი, დიდება. თითქოს ის ამ ქვეყანას დამსხეულში აღარ იმყოფება. როგორც ამბობს უფალი, არა სოფლისაგანი ხართო. იოანეს განსახარებაში, იოანეს მე-15 თავი. ანგარად ყოვლადწმიდა სულთან ერთობაში მყოფი ხარობს და გალობს განუწყვეტლივ. ვიხარებდე უფლისა მიმართ და განიხარა სულ მან ჩემმა ღვთისა იმართ მასხორისა ჩემისა, როცა დავით მეფსალმუნე ბრძანებს ამას. სუსტები ვარ და ცოდვის სავსენი, ხშირად ვეცემით, მაგრამ დაცემას არასოდეს არ უნდა შეურიგდეთ.
უნდა ძლიოთ სოდვას და სინანულით განვიბანოთ, რათა კვლავ დავრჩეთ უფლის სიყვარულში. უფლის მიერ საყვარელო, მე სურს ამოგიკითხოთ წმინდა მამის ეფრემ ასურის აღსარებიდან, თუ რა ბრძანებს ეს დიდი მამა. ვაი ჩემ თავს, აქამდე არ მიფიქრია იმაზე, რომ მელოდება გენია. მართუნება შევყავრა ცოდვაში, ხოლო როცა ცოდავ, ვაბრალებს სატანას. მაგრამ ვაი რომ იგი არ მაიძულებს, მე თვითონ ვარ მიზეზი ჩემი ცოდვებისა. ცოდავ ჩემი ნებით. მადლი შენი მოსული ჩემ გულთან, იხილავს რა მისი ბილძ გულისქმათა სიმყარალეს, უმალვე განეშორება. რადგან ვერ პოვებს თავის შესასვლელს და შესაძლებლობას, დასაღწეს ჩემში თავისი ნებისაებრ. ეს უფალზია საუბარი. გლახაკი ვარ, გველისაგან განძარცული, უძლური, გასწინლები შეკრული, არ გამაჩნია ძალა ცოდვით დადგუნულს. დავკარგე შენგან მომადლებული ნიჭი, და ამიტომ არ გამაჩნია სრულყოფილი კოთილგონიერება. დავკარგე შენთან ურთიერთობა, ამიტომ არ ვიცი საით მივდივარ. არაფერი მაქვს, თუ რამე გამაჩნია, ისიც მხოლოდ შენი დიდი მოწყალებით მოცემული. უკიდულესად გლახაკი ვარ, თუ კი გავბედავდი, ეს იქნება მხოლოდ შენგან ბოძებული ახლა შენია და ისიც ადრე იქნება. ვითხოვ მხოლოდ მადლს. ვაღიარებ, რომ მხოლოდ შენ მიერ გადავრჩები, თუ გადავრჩები. უფლის მიერ საყვარელო, შევთხოვოთ უფალს და ემსგავსოთ იმ მარიამ მეგვიპტელს, რომელმაც საოცარი მძიმე ცოდვები დაიტია, 47 წელი გავიდა უდაბნოში და ცხოვრობდა ღვთისმცნებებით, და როცა აი მამაო, რომელსაც გითხარით, აღწერა თუ რამ როგორ მაღლდებოდა ზეცაში, როგორ გადადიოდა მდინარეს და რამ მადლს მიაღწია. და შევთხოვოთ მართლაც აი ამ წმინდას, მარიამ ეგვიპტელს, და ემსგავსოთ მას, რათა უფალმა შეუნდო და აცხოვნა ამ ადამიანს. ემსგავსოთ პეტრე მოციქულს, რომელიც შეცდა, მაგრამ დიდი სინანულითა და სიყვარულით აღსგა და უწინდელზე მეტი მადლი შეიმოსა. ემსგავსოთ იმ ავაზაკს, რომელმა სიკვდილის წინ მთელი გულით შეთხოვა უფალს, შეწყალება და ცხონდა. შევღაღადოთ უფალს, შენი ვართ უფალო, დაცემული მიდრეკილი ცოდვისკენ, ყველა ცოდვის ჩამდენი, არარაი ძალკვიც გარეშე შენსა უფალო, შენდობას ვითხოვ და შეგვიწყალე ჩვენ. ამინ. რათა ერთობით, ერთითა გულითა და ერთითა მადლითა მარაჯამს გადიდებდეთ მამასა და ძესა და წმიდა სასულსა, ასდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.